დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორ შეგვიდით საუბრობ თვით შეფასებაზე და ჩვენთან სტუმრად არის კახი ვობჟანიძე კოუჩი და ძალიან მიხარია დიდი მადლობა რომ მოხვედი როგორც იქნა ეს ხე დადგა დიდი მადლობა თქვენი ძალიან მომინათრეთ და მიხარით მეტყვით არაჩეულობთ გამოიყურებით როგორც ყოველ რეკლამის დროს ვქოთ ქოთებდით აქ ვარკვევდით ვის როგორი თვით შეფასება მე მინდა რომ რეგულირებამდე მე მინდა რომ მოდი აგვიხსენი რა რა განაპირობებს საიდან მოდის და რა კავშირი აქვს Tavdajereba asta. Interesul camonat cu Maxen de Einstein s-a lecția zinat cu amilo, tu tevs da, gereb, șeno, isari suleli, da, mi-to vei radis heze, ești tevs hore, va it suleb, alși magram e gunevaru ali suleli, mi-to vei radis heze, ara da, tevs is adgili ali, alși, da, ara heze tot suaho, da, ce se goi mărte, va da, mi-a nev, sara stoi, sara mod gene virus, cu ecuneva sa cutar tauze, mere, tot ta anima ze meț, anima ze naclep sa cutar tauze, da, șef de gwen goi tu ce face. Ca ai sa idem cu ecuneva, ești în hela, ești ea, magali, mai în santere mi-s cam urma, tu dabal, mi-am gândit pirikit, ce în mosa hleoba și upro dabal nici nu lep sfeta, da, pirikit, ce ta sa ceuie, tu stebi me. Ici ar, șeliba, dabali, tu ce paseba, cam mai hate posim, reul od condes, mahali, tu ce paseba, ubrau od keșino des, imitor reul des, mahali, tu ce paseba, o sa reuli, te sa vă odjam și șen, chandi dabal, tu ce paseba, arts erti, dar arts meore. Reul ăsta reguli rebulian, i cosi sa zari. Șen, zusta din sunul de sa cotar taus. Ai ce în hriatu am opt homerom, gaițani sa cotali taui, ai alceițani me, es proces, italian, tuli, dar ძევადიანია, მაგრამ რას ნიშნავს და რას გულისხმობს, რომ პირველი ელემენტალურად ვიცოდეთ ჩვენი რეალური ძლიერი და სუსტი მხარეები. Არა ის რაც გვითხეს, მაგალითად რაც გადაწყვეტილი მშობელმა, რაც გაწვია ახლობელმა, რაღაც წარმოდგენები გვაქვს, ხო? Არამედ მართლა ვიცოდეთ და ვაღიარებდეთ ყველა იმ სუსტ მხარეს, რაც დაგვიგროვდა ცხოვრების განმავლობაში და ასევე ზუსტად ვიცოდეთ გამოკვეთილი ძლიერი მხარეები. Ამისთვის უნდა გავიცნოთ საკუთარი თავი. Კი, გაცნობის პროცესში ეს როგორია, ეხლა მაგალითად პრაქტიკაში როგორ შეიძლება გავიცნოთ, თუ მაგალითად ვერ მივდივართ თავშო თერაპიაზე ან კოუჩინგის პროცესში, ელემენტალურად შესაძლებელია უბრალოდ აი მარტო საკუთარ თავთან ყოფნით მოახერხოთ ეს, ანუ საკუთარ თავთან ყოფნით იწყება რა თქმა უნდა საკუთარ თავთან კომუნიკაცია, ხო? ჩვენ როცა ვართ სხვასთან, ვართ კონცენტრირებული სხვაზე, კიშება ჩვენ თავზე საუბრობდეთ, მაგრამ მაინც ხვისი დახმარებით ვაკეთებთ ამას. და რა მომენტში ჩვენ ვრჩებით საკუთარ თავთან მარტო დღეს, შეიძლება ეს იყოს 5 წუთი, შეიძლება 1 საათი, იქ ვახერხებთ, რომ გადავწყვეტოთ, რომ ეხლა მოდი აი ვიფიქროთ, აი ვილაპარაკოთ საკუთარ თავზე. თუნდაც ხმამაღლა, შეიძლება ეს გავაკეთოთ სარკესთან, შეიძლება გავაკეთოთ მარტო, მაგრამ თავარია ვიცოდეთ, რომ ეხლა ვართ გაცნობის პროცესში. და იქ აუცილებლად მოდის ის ფიქრები, ის აზრები და ის წარმოდგენები, იცოდე შენი ძლიერი და სუსტი მხარეები, მანდ მოდის გავერკვევი. კი, იცოდე, ძირითადად ჩვენ მიდრეკილება გააჩნია რომელ აზროვნე, რომ ხო, აი მიდრეკილი თუ ვარ, მე თუ ბავშვობიდან რაღაცა მასწავლებელი თუ ვიღაცა მეუბნებოდა იმას და შეიძლება ეს არ იყოს სწორი და ხშირად ესე ხდება. ძირითადად არ არის სწორი, რა თქმა უნდა. კი, რომ ჩვენ ხშირად არათუ ცხოვრებას გვირჩევენ, არა ფრინად პროფესიას, მეორე ნახევარს, გადაწყვეტილებებს, ყველაფერს გვირჩევენ, ხო? ჩვენი საბოლოო გაწყობა შეიძლება ჩვენ ვიღებთ, მაგრამ ეს ყველაფერი რაღაცა გრძელვადიანი გავლენებით მომხდარი და შეიძლება ჩვენ ესეთი საზოგადოება ვართ, კაკა. ჩვენ ვართ დამოკიდებული სხვის შეფასებაზე, რომ ან აგვიმაღდეს, ან დაგვიქვეითეს ეს საკუთარი თვით შეფასება და როგორც წესი ხო, ჩვენ ზემდგომი ადამიანების მხრიდან ვართ ან ამის წამახალისებელი, რომ შენ შეგიძლია და მოდი, მოდი, აგერ მე შეგიწყობ ხელს ან პირიქით დამაქვეითებელი, რომ შენ არ შეგიძლია რას ეპოტინები, ხო? ეს შეიძლება მშობელიც იყოს, არ ვიცი, შენი უფროსი, მასწავლებელიც. ან შეიძლება საკუთარ შეხება და იყოს უბრალოდ ჩვენი ავტორიტეტი და ვადარებდეთ მას თავს. აი ერთ-ერთი გამოწვევა რის განმოც ჩვენ წყვეტს რა უნდა, ანუ ეს ზემოქმედებს. ანუ ამისგან გაქცევა შეიძლება, რომ არ ზემოქმედებდეს არავისი აზრი, შეიძლება ამის აბსოლუტური შესაძლებელი ძალიან რთულია, ძალიან 100% კარგია. ეს არის პასუხისგებლობა, როდესაც საკუთარ თავზე გვაქვს აღებული ცხოვრებაში და ყველა მოვლენაზე უკვე ჩვენ ვაგებთ პასუხს და არაფერს არასდროს აღარ ვაბრალებთ სხვებს. აი მაგ მომენტზე, როდესაც ჩვენ შესაძლოა ერთი ნაბიჯი გადაიდგმება და შენ გრძნობ, რომ შენი ცხოვრება არის შენი პასუხისგებლობა, იქიდან იწყება რეალური თავისუფლება, რასაც ადამიანი ეწევა. ესეთი ასაკში მოდის მე. იცი, გააჩნია ასაკი მოგვიტანს ამას თუ ტკივილი მოიტანს ადამიანში, ხო? ხო, უფრო მდგომარეობა შეიძლება ბევრი წელი იყოს და ბევრი იმედგაცრუება იყოს, ან შეიძლება უფრო უცებ
მოხდეს რაღაც დიდი ტკივილი, რომელსაც ბევრი გაფიქროს და შემდეგ გამოსვლის გზით ბევრი ისწავლო. ხო, ჩვენ როდის ვწავლობთ, ხო, რეალურად როცა გჭირდება ყველაზე მეტად რომ ვისწავლოთ. რაღაცე რომ ვეღარ ვწვით უკვე სხვა ვეღარ გვეხმარება და აქედან გამომდინარე მე ვიწყებთ ახალი მოდელი. მაგრამ ეს პროგრესირებადია, ხო, საკუთარი თარვის განვითარებაში ძალიან მეხმარება რა. Ano, amas huasaki ara aqs. Ara, ara, mudmivi procesi. Ai rogorc tavshit organizmi vitardeba, sxeuli vitardeba, kho, chven mudmivat rogorc laparaki da siaruli aros ar gvauitsleba. Eset institut donezde unda gadavides pironebis ganvitareba. Ekh sazogadoeba ro vaxselit, kho? Sheleba ganskhovebi iqos sazogadoebashi, magram adamiani qualgan ertnaeria da savol jamshi sul arseos 12 psikotipi, 16 psikotipi, 12 arketipi da ubrod ganskhoveba sheleba magal ganvitarebos sazogadoebashi upro metad itsodnen rom tvit chefaseba nishnolovania, pironul ganvitareba nishnolovani da saukunebis Magal, ჯობოს. ნამდვილად ჯობია რომ მოახმარო ენერგია რეალურად იპოვო რა არის შენი ბუნებრივი, ან თუ მართლა გინდა ეს რაღაც იცოდე, სწავლაში მოახმარო, იმიტომ რომ თვითშეფასების ერთ-ერთი გამოწვევა უცოდინობაც არის. რაღაც კონკრეტულ მომენტში, არა ზოგადი, ანუ კონკრეტული სფეროს, შენ როცა იცი, როცა უკვე იცი რაღაც კონკრეტული საკითხი, მინიმუმ გირეგულირდება და მე ეკეთება სხვა უნარები, რითიც ამ თვით წარმოჩენას დაიწყებ ცოდნა. და აქ რო გაჩერდე რა ხდება, რა სად მიდიხარ ცხოვრებაში? შენ გაჩერდე შენი თავის რა დონეზე ხარ? ვერ ჩერდები, არა აქ მნიშვნელობა რა ეტაპზე ხარ, ხო, ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერ მომენტში შეიძლება აერიოს, შეიძლება იყოს მოსწავლე, სტუდენტი, შეიძლება იყოს დამწყები, წარმატებული, ძალიან წარმატებული, სუპერ დამწყები. ნიშნულობა არ აქვს ადამიანს რა ეტაპზეა. ნებისმიერ მომენტში ჩვენ აი ინტერვიუებს როცა უსმენთ, არ აქვს ნიშნულობა, ხო, ან დავშოთ, რაცა პრეზიდენტია თუ ჰოლივუდის ვარსკვლავია თუ კიბატობი თუ ასე შემდეგ, ყველას რაღაც ეტაპზე ეს რეგულაცია იყოს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ამის რეგულირება, თუ ცხოვრების რა ეტაპზე ვართ და რა ეტაპზე გამოწვევა გვექნება, ნიშნულობა არ აქვს. და აი ეს ცვლილება რაც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის შედარებები ადამიანს ჩვენ გვასწავლიან ესე რომ სკოლის სისტემა სხვა ისეთია რომ ჩვენ თუ ვართ სხვაზე უკეთესი ანუ მაღალ ნიშანს ვიღებთ ვართ უკეთესები ხო შესაბამისად თუ სხვა იღებს დაბალ ნიშანს ესე იგი ის ჩემზე უკეთესია და ეს ფსიქიკაში ძალიან ბევრ გამოწვევას აჩენს შედარებას თუ მოხსნის ადამიანი სხვა ადამიანებზე და უბრალოდ სამდღიან შედარებას დაიტოვებს და ეს დღეები არის გუშინ დღეს ხო საკუთარ თავს შეადაროს უბრალოდ გუშინდელს ვადარებ დღევანდელს დღეს როგორ ვარ და აი ხვალ ვინც მინდა რა ვიყო დღეს როგორ განავითარე აი სრულიად დავანებებთ ყველა ადამიანს თავს ამ შემთხვევაში პირველი ერთ-ერთი კიდე ნაბიჯი რომელიც დაგვარეგულირებინებს თვით შეფასებას ეს არის და ძალიან დაგვეხმარება მაგრამ ხშირად იციან მშობლებმა შედარება რომ აი ის ბავშვი ესე და შენ ესე აი ის რო ისე ყველას ერთი მაგალითი და არ ვარ გამე ესე ვამბობ დედა რა კარგია ეს რომ ასე რაკეთებს თუ რა ასეთი აი ესე უბრალოდ მოვიწონებ ხო სხვის კარგს ეს ისევ შედარებასთან მივყავართ ამა აღნიშნა თუ ჩვენ ვადარებთ თავში იმ კონკრეტულ სფეროს ვადარებთ მაგალითად ჩემი შვილი თამაშობს ჩოგბურთს პირობითაც ხო და მე სხვაზე ვეუბნები რომ თავში ის კარგია ხო ეს ძალიან რთული ხო ჯობია კი აუ შეიძლება აღნიშნოთ ერთად აღნიშნოთ რომ კარგია წარმატებულია ასე შემდეგ მაგრამ არ უნდა იყოს მაგალითად გამოტოვე შეიძლება იქიდან თქვა რომ მოდი ვისწავლოთ რაღაცები ამ ადამიანისგან და არა ის რომ ის აუცილებლად სალსახად არის ძალიან კარგი და შესაბამისად შეერჩები სინამდვილეში ხო ეს განზრახვა მშობელს რომ ისწავლოს იმისგან ის არ ვიცი 3 საათიანი შრომა მაგრამ სხვა სიტყვას ვეუბნები დედა რა კარგია ეს რა ამშრომელია და ამთავრებ და შეგიძლია უთხრა მოდი ვისწავლოთ ამისგან აი ასეთი მიდგომა თუ მოგწონს მაგალითად ისე მიდგომა ყველაფერი როცა ისე მაგ დროს ვურევთ მე აი იცი რა განსაცდება რომ სიყვარულს ვურევთ ადამიანს ანუ საკუთარ თავთან სიყვარულს ვურღვევთ ადამიანს და ვაიძულებთ რომ არა საკუთარი თავი უყვარდეს რომელსაც რეალურად ის შრომა უნდა ისწავლოს არამედ ვიღაცხებზე უნდა გადაიტანოს ის სიყვარული რომელსაც შეძლო და ჩვენ არაფერს არ გვაძლევს ის რომ სადღაც ვიღაცა რაღაცა წარმატებას მიაღწევს ხო ის ჩვენ პირიქით ან ხელს გვიშლის ან შეიძლება დროებითი აფექტური მოტივაცია მოგცეს რომელიც რუტინაში როცა გადავალთ, ცოტა გეკარგება და რეალურ წარმატებას ჩვენ და ნამდვილ საქმეს როდის პოულობთ, რომ გამოწვევების დროსაც, პრობლემის დროსაც, რუტინის დროსაც, რომ მაინც თუნდაც მოტივაციის გარეშე ვახერხებთ, რომ ის საქმე შევასრულოთ და დავიბრუნოთ ჩვენივე ნებით, ჩვენივე ქმედებით ის საქმიანობა.
Atare miznebi, da, ყველაზე პატარა ესეთი პატარ-პატარა მიზნების მიღწევა, ხო? Ჩვენ ბევრ დროს კარგავთ, ბევრი ადამიანი კარგავს ყოველ შემთხვევაში და მათ შორის ჩემ თავზე შემიშნევი, რაღაცა ერთი დიდი სურვილი მაქვს, რომელსაც მინდა რომ მივახციო და ის ძალიან დიდხანს არ მოდის, არ გამოდის, არ გამოდის. Დროში წევლად. Ხო, და აი არა, მე აღმოვაჩინე მე თვითონვე, რომ იმის შემადგენელი ერთი პატარა პატარ-პატარა მიზნები, ნაბიჯ-ნაბიჯ დავიწყე და უკვე კმაყოფილება ვიგრძენი საკუთარი თავით. Ანუ სწორად მოვიქეცი, იმიტომ რომ შენს რჩევებში ეს აღმოვაჩინე. Კი, ნამდვილად, აქ როგორია, ესე ჩვენ, როდესაც ძალიან დიდ მიზანს ვიღებთ, ეს არაჩვეულებრივია, რომ გქონდეს ხედვა, მაგრამ საბოლოო ჯამში როგორც ჩვენ თუ დავინახოთ და სათავჯენს, საბოლოო ჯამში ეს სათავჯენი რომ ავაშენოთ, მინიმუმ გჭირდება რომ დავიწყოთ ნაბიჯ-ნაბიჯ აგურების დადება. Და ჩვენ როდესაც სათავრჯენი უკვე მივიღეთ შედეგად, ჩვენ უკვე წარმოდგენაშია წარმოსახვებში გვაქვს, რომ ეს სათავრჯენი ვარ უკვე მე და მე უკვე აგურის დადება მიჭირს, რაღაც მოძევა მიჭირს და პირველი ნაბიჯების გადაგმა მიჭირს და ეს ხდება კომფორტის ზონა. ძალიან ბევრი ადამიანისთვის სწორედ ამბიცია ხდება კომფორტის ზონა, იმიტომ რომ წარმოსახვებში უკვე ის ადამიანია, რომელმაც უკვე ყველაფერს მიაღწია და იმ ადამიანს, როდესაც აქ მეილია გასაგზავნი და რაღაცა ელემენტარული საქმიანობა გასაკეთებს, ვეღარ აკეთებს, იმიტომ რომ ფიზიკურად ენერგია აღარ ჭირს. ამიტომ ეგრევე არ გვეძლება ხოლმე ეს დიდი მიზნების ასრულება. Ის არ უნდა იყოს მოტივაცია, ის იყოს უბრალოდ სურვილი, საიტაც მივდივარ პირობითად და მთავარია რომ მე დავიწყო სისტემების შექმნა. მიზანი მნიშვნელოვანია, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია მე შექმნა სისტემები, რა სისტემებითაც ნაბიჯ-ნაბიჯ მიზნამდე მივალ. Და გზაში თუ შეიცვალა, დავუშვათ მიზანი, ეს არის გამოწვევა, იმიტომ რომ ჩემი სისტემა როდესაც მუშაობს და მე ვიცი საქმის კეთება, ვიცი წარმატების მიღწევა, თვითონ აი მოდელი ვიცი წარმატების მიღწევა, თუ წარმატების მიზანს შევცვლი, ის არც დაიკარგება, ის ოდნა უბრალოდ შეიცვლება მიმართულება და იგივეს ვახწე უკვე ყოველგვარი მედგაცურების გარეშე. Წეღანი ყო აქ შეიყარე საკუთარი თავი, თუ რაღაც გამოვიდა ესეთი სლოგანი. დაიწყე საკუთარი თავის შეყარება, ეს იყო? ხო, რაც, აი რა თუ კი რამე არ მაკლი, ალბათ ეგ არის. აი ისწავლე საკუთარი თავის სიყვარული. საკუთარი თავის სიყვარული. რეალურად ჩვენ დაბადებიდან გვიყვარს საკუთარი თავის სიყვარული. ხო, რა სამ გიჟდება. სანამოძის გამოწვევები ასე შეგვიძლია. ხო, ალბათ 2-3 წლამდე, როცა იწყება ნეგატიური ემოციების შემოსვლა, ხო? როდესაც უკვე შემოდის კრიტიკა, არაღიარება, ზუსტად ეს შედარებები, რაც აღნიშნეთ, იღოთ ის შეფასება, ხო, იღოთ თავდაჯერებულობა, ხო, იქ გარემოში ასე შემდეგ, ეს სიყვარული უბრალოდ ხრება, თუ რეალურად ისაც არსებობს სიყვარული. და ისწავლე ნიშნავს, რომ თავიდან ისწავლე როგორ გააღვიძო ეს სიყვარული. საბოლოო ჯამში ჩვენ ვერ გავცემთ ვერანაირად სხვა ადამიანების მიმართ სიყვარულს, თუ ჩვენგან არ წამოვიდა. ესე უკვე ნებისმიერი ემოცია, ხო, ანუ უარყოფით დადებითი ის რომ მე გავწე შენზე ბრაზი რო გავწე, ჯერ ეს ჩემში უნდა გაჩდეს, ეს ბრაზი შენამდე მოვიდეს. Და ეს ნიშნავს ზუსტად რომ რასაც გასცემ შენ ეს არ დაკარგულია, რომ შენ უფრო გაზიანებს ის ბრაზი და შენვე უფრო მეძგაზრებს ის სიყვარული. სხვა კი არ უნდა იყოს მიზეზი რომ ჩემში სიყვარული აღზრას, მე უნდა ვიყო თავად სიყვარული, რომელიც მე უნდა მივცე ჩემს თავს და სხვა გავზიარებ, ხო? ჩვენ ველოდებით აი სხვა მიზეზებს, რომ მოვიდეს წარმატება, რომ მე შევიგრძნო დავუშვათ წარმატება, ხო? ველოდ შენში უნდა გაჩდეს ეს წარმატება და როდესაც მოვა რეალური წარმატება, მე ის ვულ დასტური იქნება ამ ყოველთვის. ისე როგორც მეორე ნახევარი, ხო, როდესაც გამოჩდება ეს მეორე ნახევარი, შენ ის კი არ აღძრავს შენ ხუთი წელი უსიყვარულოდ იცხოვრე და იტანჯები დავუშვათ შენ თავთან ერთად ცხოვრობით. ანუ შეიძლება სიყვარულში ცხოვრობ თითოული ის წამი წუთი ისეც ბედნიერი და ამ ბედნიერებაში შემოდის მე ახალი ადამიანი. აქვე უცებ გკითხავ რა, როგორ უნდა მივხვდე, რომ ჩემი თვით შეფასება არ არის რეალურად არაჯანსაღია. არაჯანსაღია და არ შეესაბამება რეალურ ობიექტურ რეალობას. აი მის ახალ. ისე იდეაში ჩვენ ცოტა აი 5 წუთზე რომ დავფიქრდეთ, ვიცით ამ კითხვაზე პასუხი სად არის ჩვენ თვით შეფასება, ხო? თავારે სურულებთან მიმართებაში თქვათ რომ მე რა სურულები მაქვს და შესაბამისად ამისთვის რა მჭირდება. არ არსებობს ჩვენ ხო ხშირად გაგვიგე რომ ყველაფერი შეზრებელია, ხო? ყველაფერი შეზრებელია ზუსტად მაშინ, როდესაც ეს ყველაფერი არის დანაწევრებული მინიმუმამდე, დაყვანილი, დაყოფილი და მე შემდეგ ნაბიჯ-ნაბიჯ აი ეს მივდივართ და რაღაცა ატომურ ჩვევებს ეძახიან ხოლმე ამას, რომ ატომური ჩვევა გამოვიმუშაოთ იმისთვის, ანუ ძალიან დავანაწევროთ თითოეულ ჩვევას, რომ მე ვაქციოთ ეს ქცევათ, ხო? და ატომი საინტერესო სიტყვაა, იმიტომ რომ ის როგორც პატარას ნიშნავს და ძალიან პატარას, ყველაზე პატარას, რომელიც აღარ ნაწევდება, ასევე ნიშნავს ყველაზე დიდ ენერგიას, ხო? და საბოლოო ჯამში აი ეს პატარ-პატარა წერტილი, პატარ-პატარა ემოციები, რომელიც გვეხმარება აქ და ახლ ცხოვრებაში, თუნდაც საბოლოო ჯამში იმ დიდ ენერგიას და იმ დიდ სრულებს გასრულებინებს, რისთვისაც მივისწრაფით ყოველ დღეურად. აი, ყოველ დღე გვესმის სოციალური ქსელიდან იცხოვრე აქ და ახლა, აქ და ახლა. კარგად გამიშიფერას ნიშნავს აქ და ახლა. აქ და ახლა ნიშნავს ის, რომ მე ვარ აქ ამ ეტაპზე. გრძნობ რომ უნდა ვიყავარ მსგავარ და აღვიქვამ რეალობა. ჩემი სამი, აი სამი წრე, სამი ეტაპი, სამი მიმართულება მიკრავს წრეს. ანუ ჩემი გრძნობა,
ჩემი გადაწყვეტილება და ჩემი ქმედება. Მე თუ აგვზივარ და ეხლა ვფიქრობ, ხვალ რა უნდა გავაკეთო და მითუმეტეს მოდის რაღაცა უსიამოვნო ენერგია, სწორედ აი ამ არეულობაში ვარ ცულ. Ეს ნიშნავს, რომ აქ და ახლა არ ვარ. Საბოლოო ჯამში ან თუ ფიქრობ, რომ აი გუშინის ვარ, მექნა, ეხლა სულ სხვანაირად იქნებოდა ჩემი ცხოვრება. Კი, რომ აი სრულ კონცენტრაციას, ტოტალურობასაც ეძახიან ამას, რომ ესეც ჩვენ ვახერხებთ, რომ აი თითქოს აი რაღაც ძალიან საყვარელ საქმიანობას რო ვეწევით ხო, ან კარგ მეგობრებთან წრეში ვართ, რომ დრო ისე გადის, რო ვერ ხვდებით, ან დინებასავით რომ მიდის. ხო, აი ეს არის ეს პროცესი, რომ ყველა ჩვენ და მაქსიმალურად შევეცადოთ და ჩვენი დღის და ცხოვრების სტილი იყოს ის, რომ მეტი იყოს, აი 90% იყოს ისეთი, სადაც ჩვენ დავიწყებთ ვარ მეკვდებას, იქვე ვიკარგებით და აი სხვა რაღაცები აღარ გვაწუხებს, სანამ არ გადავალთ შემდეგ ნაბიჯს. და ეგ არის ახლა საინტერესო ეს ყველაფერი. ძალიან კარგია, ძალიან მომეწონა შენი ისტორია და მე გიმადლობა.